მოგესალმებით, მე ახლა ვისაუბრებ ქართველების აზროვნებაზე და თუ რატომ ვერ აზროვნებენ ქართველები. სანამ დავიწყებდე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ქართველების აზროვნება ათლად ჩანს თითქმის ყველგან, მაგალითად როცა თქვენ გაქვთ ადამიანებთან ურთიერთობა, როცა მგზავრობთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, როცა უყურებთ თქვენ მანქანების მოძრაობას, დიალოგები გაქვთ ადამიანებთან, როცა თქვენ ზიხართ სუფრასთან, როცა თქვენ ადევნებთ ინტერნეტში, სოციალურ ქსელებში მოვლენებს, თვალს და კითხულობთ კომენტარებს, YouTube-შიც რო ადევნებთ თვალს, მოვლენებს და კითხულობთ კომენტარებს, აი აქ ყველგან ჩამში ჩანს ქართველების აზროვნება. სხვათაშორის ინტერნეტმა ძალიან კარგი რაღაც გააკეთა ამ მხრივ, რომ ჩვენ გვანახებენ ნათლად საზოგადოების აზროვნებას, თუ აი რომელი ერი როგორ აზროვნებს. და ერთ-ერთი არის საქართველო და ქართველები, ჩვენ ნახულობთ სოციალურ ქსელებში, YouTube-ზე, თუ როგორ აზროვნებენ ქართველები. და მე ვფიქრობ, რომ ქართველების დიდი უმრავლესობა, აი ამ გადმოსახედიდან ახლა რაც ჩამოთვალე, აი აქ თუ დავინახავთ როგორ აზროვნებენ ქართველები, დიდი უმრავლესობა მე ვფიქრობ არის უბრალოდ დებილი. ამ სიტყვას დებილ სამედიცინო ტერმინით არ ხმარობ. უბრალოდ მოსახლეობის დიდ უმრავლესობას, აი რასაც ხედავ, თუ წავიკითხავ 20 კომენტარს და ასე შემდეგ, დიდი უმრავლესობა არის დებილი და მათ უჭირთ აზროვნება. ანუ ელემენტარული წაკითხულის გააზრება არ შეუძლიათ. ანუ ერთს წერ, მეორეს გპასუხობენ. აი სულ სხვა რაღაცას წერ, სულ სხვა რაღაცას გპასუხობენ. ალბათ თქვენც ხშირად შეხვდებოდით მსგავს პრობლემას. და ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ მოსახლეობის უმრავლესობა არის ძალიან გაუნათლებელი და წაკითხულის გააზრება არ შეუძლიათ. ანუ რაც წერია, ისე არიგებენ. როგორც თვითონ ესმით, ისე იგებენ, ანუ სუბიექტურად. ანუ ქართველს და ქართველებს უჭირთ იაზრონ ობიექტურად. ისინი აზროვნებენ სუბიექტურად. აი მე როგორ მესმის და ამ დროს ფაქტი სულ სხვა რაღაც არის. აი დაახლოებით ესე ესმით ქართველს აზროვნება. ჩემი აზრით დღე-ღამეში არის 30 საათი. ამ დროს ობიექტური რეალობა არის 24 საათი, მაგრამ ის ფიქრობს, რომ 30 საათია. და სანამ ფაქტს არ ააფარებს ახეზე, მანამდე არ გაჩერდება. თუმცა ბევრი ესეთი ადამიანი, რომელიც სახეზე ააფარებს ფაქტს, მაგრამ მაინც თავისას იძახის. და ნათლად ჩანს, როცა გაქვთ თქვენ საზოგადოებასთან ურთიერთობა, როცა ტრანსპორტში მგზავრობთ, როცა მანქანების მოძრაობას უყურებთ, განსაკუთრებით მათ, როცა ინტერნეტ სივრცეში ადენებთ თვალს კომენტარებს, ვიდეოებს უყურებთ, ასე შემდეგ, ნათლად ჩანს თუ როგორ აზროვნებენ ქართველები და თქვენ გამოიტანთ დასკვნას, ეს საწყენად არ ვიძახი მე, ქართველების დიდი უმრავლესობა არის უბრალოდ დებილი და ისინი ვერ აზროვნებენ. უჭირთ აზროვნება, გაუნათლებლებიც არიან, მაგრამ მარტო განათლებასთან არ არის საქმე, იმიტომ რომ ეხლა ძველი ბერძნები, სოკრატე, პლატონი, არისტოტელე, ხა ძალიან ბევრ წიგნებს ისინი არ კითხულობდნენ, იმიტომ რომ მაშინ არც იბეჭდებოდა ძალიან ბევრი წიგნი, ხო, ესეთი ფუფუნება დღეს როგორც გვაქვს, რომ რაღაცა უამრავი და ათასობი და ათათასობით წიგნი იბეჭდება ნებისმიერ ენაზე, ესეთი ფუფუნება მაშინ არ ქონათ, მაგრამ სოკრატეს აზროვნება, აუ დღეს ვერსეთ ქართულს ვერ შევადარებთ, ესეთი ისე აზროვნებდა, ისე ღრმად აზროვნებდა სოკრატე, პლატონი და არისტოტელე, ხო? ანუ თლად იმას ჩვენ ვერ დავაბრალებთ, რომ აი ქართველები წიგნებს არ კითხულობენ და ისინი არიან გაუნათლებლები. არა, მე ისეთებიც მინახავს, რომლებსაც აქვთ ბევრი წიგნი წაკითხული, მაგრამ იმათაც საკმაოდ დაბალი ინტელექტი აქვთ. უფრო პრობლემას მე ვხედავ ცნობიერებაში. ქართულ ცნობიერებაში და ასე ვთქვათ საბჭოთა ცნობიერებაში. ქართველ ადამიანს უკვე აქვს საბჭოთა ცნობიერება, იმიტომ რომ 70 წელი საქართველომ გაატარა საბჭოთა კავშირში და 70 წელი, რასაც ქვია პირდაპირ მნიშვნელობით, ტვინის მოზელო მიდიოდა. ანუ ახალი ადამიანის ჩამოყალიბება უნდათ მათ და მართლაც ჩამოაყალიბეს საბჭოთა ადამიანი. საბჭოთა ადამიანის აზროვნება ესეთი არის, ანუ ნებისმიერი განსხვავებული აზრი მისთვის არის მიუღებელი და მტკივნეული. აი ქართველისთვისაც, აი თუ დაუკვირდებით, ეგრე არის, ნებისმიერი განსხვავებული აზრი მისთვის არის მტკივნეული, აი სიტყვების ტკივა.
განსხვავებული აზრი მისთვის არის შეურაცხყოფელი. აი მარტო გინება კი არ არის ქართველის შეურაცხყოფელი. აი უბრალოდ შენ რო იძახი რომ მე ვგმობ მართლმადიდებლობას, მე ვგმობ ილია მეორეს, მე ვგმობ ბიძინა ივანიშვილს, მე ვგმობ მიხეილ სააკაშვილს. აი უბრალოდ იძახი რა სიტყვას რა. ეს არის ბევრი ადამიანისთვის შეურაცხყოფელი. ანუ გინება და ლანძღვა არ, აი უბრალოდ რო არის თანხმები რაღაც საკითხებში და მის ავტორიტეტს თუ გააკრიტიკებ. აი ვიღაცის ავტორიტეტი არის ილია მეორე, ვიღაცის ავტორიტეტი არის ბიძინა ივანიშვილი, ზოგისთვის ღარიბაშვილი, ზოგისთვის სააკაშვილი. თუ იმას გააკრიტიკებ, შენ მისთვის ხარ საძულველი პიროვნება. აი აქამდე არის დაყვანილი და ეს არის საბჭოთა მენტალობა. საბჭოთა კავშირის ესე იყვნენ. კომუნისტები ვერ იტანდნენ განსხვავებულ აზრს. შენ თუ რაღაცა განსხვავებულ მოდელს შესთავაზებდი, არა კომუნისტურს, შენ გაცხადებდნენ სახელმწიფოს მტრად. და ქართული ცნობიერებას დღეს ესე არის, შენ თუ ეუბნები რომ ილია მეორე არის ცუდი კაცი, ქართველი აღიქვავს შენ როგორც სახელმწიფოს მტრად თავის გონებაში. და ეს არის საბჭოთა აზროვნება და ეს მიუთითებს იმისკენ, რომ ქართველები ვერ აზროვნებენ. მათ აზროვნება არ შეუძლიათ, ლოგიკური აზროვნება მათ არ შეუძლიათ და წაკითხულის გააზრებაც მათ არ შეუძლიათ. და მე ეს ვფიქრობ, განათლებასთან მარტო არ არის, განათლებაც არის რა თქმა უნდა შუაში, იმიტომ რომ ერი მასიურად გაუნათლებელია და ქართველები არ კითხულობენ წიგნებს, მაგრამ მე უფრო ცნობიერებაში ვხედავ პრობლემას და იმდენად განათლებაში არა. თუმცა აქაც როგორ არის, იცით, ანუ განათლება სხვანაირად ესმით. საქართველოში განათლებული ადამიანი ითვლება ფურცელზე. აი ვის რამდენი დიპლომი აქვს, ის ითვლება განათლებულ ადამიანად, თორე ვინ რა წაიკითხა, ეგ მეორე ხარისხოვანია. მთავარი არის რამდენი დიპლომი აქვს. და ჩვენ უამრავი ადამიანი ვიცით, რომელსაც აქვს დიპლომები, რამოდენიმე დიპლომები, მაგრამ საშინად გაუნათლებლები არიან და დაბალი ინტელექტი აქვთ. აი მაგალითად ეხლავე ჩამოთვლი, რავი, ბიძინა ივანიშვილი, ღარიბაშვილი, ნიკამელია, მათ აქვთ განათლება. ანუ ფურცელზე ისინი განათლებულები არიან, მაგრამ რომ დაილაპარაკებენ, ანუ ერთი წუთიც არ დაგჭირდება თქვენ იმისათვის, რომ გაიგოთ, რომ ისინი არიან საშინად გაუნათლებლები და ძალიან დაბალი ინტელექტი აქვს ერთსაც, მეორესაც და მესამესაც. ასე რომ ფურცელზე განათლება უბრალოდ სტატუსი არის, მაგრამ რატომღაც საქართველოში სტატუს დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ. სტატუსი არის ყველაფერი, მთავარი სტატუსი გქონდეს, თორე შენ რა იცი, ეგ უკვე მეორე ხარისხოვანია. სტატუსი ის არის, რომ ღარიბაშვილი სწავლობდა საფრანგეთში, სააკაშვილის მაგარი სტატუსი აქვს, სწავლობდა ამერიკაში და ამ დროს სააკაშვილისიც მე ვერ ხედავ, რომ ის რაღაც წიგნების მოყვარული იყოს და კითხულობდეს რაღაც ღრმა აზროვან ფილოსოფოსებს ან ფსიქოლოგებს ან რომანებს და ასე შემდეგ. რაღაც წიგნები ექნება წაკითხული, მაგრამ ისიც როგორ ექნება წაკითხული, რაღაც სკოლის პერიოდში ან უნივერსიტეტის პერიოდში დააძალებდნენ მოვალეობის მიზნით წაიკითხავ და იგი დარწმუნებული ვარ არც ერთ წიგნი არ ექნება მას გააზრებული, მოვალეობის მიზნით წაიკითხავ და აი როგორ ვეფხისტყაოსანი ქართველს წაკითხული უნდა კონდეს, შექსპირი თუ რაღაცა გაინტერესებს წიგნები, ტრაგედიები წაკითხული უნდა კონდეს. აი ესე იქნება ჩემი აზრი, სუბიექტური აზრია ეს, ხა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ესე ვფიქრობ მე, რომ ესე იქნება. ფურცელზე სააკაშვილიც საკმაოდ განათლებული არის, საკმაოდ კი არა, მელიაზე და ღარიბაშვილზე განათლებული არის, მაგრამ სააკაშვილის ლაპარაკში ხომ ჩანს, რომ მას ბევრი წიგნი არა აქვს წაკითხული. აი ბერძენიშვილის რა წიგნებიც აქვს წაკითხული, იმის მეოთხედიც არ ექნება და მეხუთედიც წაკითხული მიხეილ სააკაშვილის. და დანარჩენებზე ხო საერთოდ აღარ ვსაუბრობ, სტატუსი აქ უფრო მნიშვნელოვანია. ქართველების კიდევ ერთი დიდი პრობლემა, მათ არ შეუძლიათ რომ აღიარონ რაღაცებზე, რომ აი არ ვიცი, უბრალოდ თქვან რომ რაღაცა საკითხზე აღიარონ, რომ არ ვიცი. ანუ არ ვიცის თქმა უჭირს ქართველს, იმიტომ რომ გონია რომ ყველაფერი იცის. ან უბრალოდ ეუხერხულება რომ თქვას არ ვიცი. ამ საკითხში მე გარკვეულია რომ ან ყველა ერთმანეთის ცხოვრებაში და რაღაც კონკრეტულ საკითხებში არის პროფესორი. აი კომენტარებს გადავლეთ თვალი და ეს ჩანს აშკარად. თუმცა კომენტარებს არ გადაავლოთ თვალი, აი საზოგადოებასთან გქონდეთ ურთიერთობა, აქციებზე იარეთ, მოისმინეთ საუბრები და თქვენ ნახავთ, მოისმენთ, თქვენ იყურებით, რომ ყველა ერთმანეთის საქმეში არის პროფესორი და ყველა ყველაფერი იცის. აი ქვეყანა როგორ უნდა აშენდეს, ყველას აქვს მაგაზე პასუხი. ქართველს უჭირს აღიაროს რომ არ ვიცი. ან უჭირს რომ აღიაროს რომ მე ვარ გაუნათლებელი
დებილი და მე ვერ ვაზროვნებ. აი ამის აღიარება ქართველს უჭირს და სანამ ამის აღიარება არ დაიწყება, მანამდე მე ვფიქრობ საზოგადოება ვერ განვითარდება. იმიტომ რომ საზოგადოება რეალურად ტყუილში ცხოვრობს, თავის თავს იტყუებს. გონიათ რომ არიან ჭკვიანები, განათლებულები, გონიათ რომ სწორად აზროვნებენ. რეების ჯერათ ეს ყველაფერი გონიათ რომ არის სწორი. და სანამ არ მიხვდებიან რომ ეს ყველაფერი არასწორია, მანამდე ეს საზოგადოება ვერ განვითარდება. დაუბრუნდეთ ცნობიერებას. რატომ აქვთ ქართველებს ესეთი ცნობიერება? ერთი ვახსენე რომ კომუნიზმი გამოიარეს და 70 წელი მიდიოდა მათი ტვინების ზელვა, მაგრამ ისიც უნდა ითქვას რომ სანამ საბჭოთა კავშირი შეიქმნებოდა, მასიურად ქართველები ინტელექტუალობით მაინც არ გამოირჩეოდნენ. ანუ ჩვენი ინტელექტუალობა შეადგენდა სადღაც 10-15%. ილია ჭავჭავაძე, ვაჟა ფშაველა, გალაქტიონ ტაბიძე და ეს ხალხი ბარათაშვილი, ყველას ახლა არ ჩავმოთვლი. ეს ხალხი იყო 10-15%, ანუ მოსახლეობის დიდი უმრავლესობა მე-19-18 საუკუნეში 80-85% შეადგენდნენ გლეხებს და გლეხები იყვნენ წერაკითხვის უცოდინრები. რატომ არ ქონდათ გლეხებს პროტესტი იმის შესახებ, რომ რაღაცა ძალაუფლება მოეპოვებინათ ან თუნდაც დაინტერესებული იყვნენ წერაკითხვით? აი რატომ? კითხვა ისმევა, ხო? ძალიან მარტივია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ისინი იყვნენ მონობას მიჩვეულები. მათთვის თავადები იყვნენ ბატონები და მათთვის მთავარ ჭკვის სასწავლებელი ხალხი იყო სასულიერო პირები. სასულიერო პირებმა წერაკითხვა იცოდნენ. მთავარ ჭკვის დამრგებლები იყვნენ სასულიერო პირები. ანუ ქართველი ბუნებით არ არის თავისუფლების მოყვარული, ეს არ დაიჯეროთ. ქართველი ბუნებით არის მონობის მოყვარული და იმიტომაც ამდენი ხანი მხოლოდ და მხოლოდ ერთი დინასტია მართავდა გაერთიანებულ საქართველოს, ბაგრატიონები. სხვა ვერანი ვერ მართავდა. ბოლოს სანამ ერთმანეთს არ დაერვნენ, მანამდე საქართველოს სამეფო არ დაიშალა. ანუ ქართველი ცნობიერება ესეთია: უნდა ემსახუროს ბატონს. ეს ხან იყვნენ თავადები, ხან სასულიერო პირები, ხან ბაგრატიონების დინასტია, შემდეგ იყვნენ კომუნისტები, შემდეგ უკვე იყო მთავრობა და ეხლაც ეგრეა. ანუ იმიტომაც აქვთ ესეთი აზროვნება, მოსახლეობის უმრავლესობა ყოველთვის მთავრობის მხარეზე არის, იმიტომ რომ ეს მთავრობა ცნობიერებაში ასოცირდება იმ თავადებთან, იმ კომუნისტურ წყობასთან, იმ სამეფოსთან, იმ მღვდლებთან და იმ სამეფო დინასტიასთან. ილია მეორეც ესე არის, საპატრიარქო, ეს მიმის მეორე მთავრობა ქვეყანაში, ჩვენ ორი მთავრობა ყოს, ქართული ოცნება და მეორე არის საპატრიარქო. და აი ამიტომაც არის პრობლემა და იმიტომაც უჭირს ქართველს და ქართველებს აზროვნება, მათ აქვთ პრობლემა ცნობიერებაში. განათლებაში აქვთ პრობლემა, მაგრამ მარტო განათლებაში არ აქვთ პრობლემა. ქართველებს უჭირთ აზროვნება, იმიტომ რომ მათ აქვთ მონური აზროვნება, უნდა ემსახურონ და ასე შემდეგ. ანუ ამას აჯერებდნენ სასულიერო პირები. სასულიერო პირები ხოლმე შემდეგ თავადებს ემსახურებოდნენ. ანუ რელიგიაც შვება ამ ყველაფერს. ანუ რელიგია ისეთი არის მართლმადიდობა, ქართული მართლმადიდობა, რომ მოითხოვს მორჩილებას მთავრობის მისამართით. ეს იქნება სამეფო, თავადები, ბაგრატიონები, კომუნისტები თუ ასე შემდეგ. ანუ რელიგიაც ესეთი იყო და ლოგიკური არის ის, რომ ქართველებს რატომაც უჭირთ აზროვნება, რატომაც არ აქვთ კრიტიკული აზროვნება. კრიტიკული აზროვნება ქართველს არ აქვს. ქართველისთვის კრიტიკა არის შეურაცხყოფა და ლანძღვა. როცა ვიღაცას შეაგინებს ან ლანძღავს, ეს არის კრიტიკა. ეს არ არის კრიტიკა. კრიტიკა არის, როცა რაღაცას გაანალიზებ და იპოვი უარყოფით მხარეებს. აი ახლა მე ქართულ აზროვნებას და ქართულ ცნობიერებას ვაანალიზებ და პოულობ ბევრ უარყოფით მხარეებს. უარყოფითი მხარე არის ის, რომ ქართველებს უჭირთ აზროვნება, მორჩილები არიან ძალიან და ასევე ღრმად რელიგიურები არიან და მათთვის ავტორიტეტი არის რელიგია. ვოლტერის სიტყვებს გავიმეორებ: როცა შენ არ შეგიძლია რაღაცის გაკრიტიკება, ესე იგი ის რაღაცა გმართავს შენ. და მართლაც ესეა, ტიპიურ ქართველს არ შეუძლია გააკრიტიკოს სამღვდელოება, საპატრიარქო, უმრავლესობას რა არ შეუძლია. არ შეუძლია დაგმოს ბაგრატიონები, იმიტომ რომ მათთვის ეს წმინდა არის. ანუ ესე იგი ბაგრატიონებს, მკვდარ ბაგრატიონებს დღემდე აქვთ ქართველების ცნობიერებაზე გავლენა. დღემდე აქვთ. საპატრიარქო ეს ლაივში მიდის, ეს ლაივში მიდის და სამეფო დინასტიასავით არის საპატრიარქო, რომელსაც აქვს ქართველებზე საკმაოდ დიდი გავლენა. და ასე რომ ჩვენ აღარ უნდა
გაგუკვირდეს ის, რომ რატომ უჭირთ ქართველებს აზროვნება, რატომ აქვთ მონური აზროვნება, რატომ არ შეუძლიათ წაკითხულის გააზრება და ასე შემდეგ. ელემენტარული მეოცე საუკუნამდე, 20 წლებამდე მოსახლეობის დიდი უმრავლესობა წერა-კითხვის უცოდინარი იყო და ამაზე პროტესტი საერთოდ არ ჰქონდათ. აი, ამით უკვე ნათქვამია ყველაფერი, ხო? ამდენი ხანი სამღვდელოებამ და თავადებმა და სამეფო დინასტიამ, საყვარელმა სამეფო დინასტიამ ბაგრატიონებმა წერა-კითხვის უცოდინარად ამყოფეს ხალხი. ამდენი ხალხი, ამდამდენი ხანი და პროტესტი არ ქონიათ, სანამ კომუნისტებმა ძალით არ დააწყებინეს გლეხებს წერა-კითხვის სწავლება და უნივერსიტეტებიც დაამთავრებინეს და თანამდებობებზეც დასვეს და ასე შემდეგ. მანამდე ხმას არ იღებდნენ ამდენი წელი. და ამ დროს სხვა ქვეყნებში რა ხდებოდა? საფრანგეთში რევოლუცია მოხდა, სამეფო დაამხეს, ამერიკა ბრიტანეთისგან გათავისუფლდა, ესპანეთში მე-19 საუკუნეში 5 თუ 4 რევოლუცია მოხდა, მე-17 საუკუნეში ოლივერ კრომველმა სამეფო დაამხო. ან რეები ხდებოდა ხო სხვაგან? ანუ ეს სამეფო გვარის წარმომადგენლები არ ყოფილან, ვინც რევოლუციას ახდენდა. რეები ხდებოდა სხვაგან და ჩვენთან ამ დროს ბატონყმობა იყო და სანამ რუსეთმა არ გააუქმა 1863 წელს ბატონყმობა, მანამდე ქართველი გლეხი ხმას არ იღებდა. ანუ გამოდის ასკვნა რა არის, ან რუსეთს რომ არ გააექვებინა 1863 წელს, ალბათ ისე ბატონყმობა იქნებოდა ეხლა ჩვეულებრივ, აი ჩვენ ვიქნებოდით, რავი, ევროპის ირანი. აი ასე ვთქვათ რა. ე დღეს ესე ვიქნებოდით ალბათ. ბაგრატიონები რომ არ მოეცილებინა რუსეთს, ალბათ დღემდე ჩვენ მეფე გვეყოლებოდა, თუმცა ქართველების დიდი უმრავლესობა ილია მეორეში და ბიზნაში ცნობიერებით მართლაც ხედავენ მეფეს. და ეს ამერს სანამ არ შეეცვლება ცნობიერება და სანამ არ გაუხვდება ამერს ევროპული ცნობიერება, მანამდე მე ვფიქრობ არაფერი არ ეშველება არავის რაღაცა მესიას და ვიღაცა მდიდარ კაცს ან ვიღაცა მხსნელს ეს ერი ტყუილად ელოდება. ესეთი ადამიანი რომც გამოჩნდეს, მაინც არაფერი არ ეშველება. ჯერ ერთი არ გამოჩნდება, მაგრამ რომც გამოჩნდეს, მაინც არაფერი არ ეშველება. მთავარი არის სისტემის შეცვლა და სისტემის შეცვლას ერთად ცნობიერების შეცვლა. ცნობიერება უნდა ამაღლდეს, ანუ ქართველს უნდა გაუხდეს ევროპული ცნობიერება. თუ ვართ ჩვენ ევროპელები და ვაღიარებთ იმას, რომ კულტურულად ჩვენ ვართ ევროპელები, ჩვენ უნდა დავემსგავსოთ ევროპელებს. განა ის, რომ აი ფრანგები გახვდეთ ან ინგლისელები ან იტალიელები, არა, ჩვენ ევროპული ცნობიერება უნდა გქონდეს, უნდა გახვდეთ კანონმორჩილები, სამართლიანები და ერთმანეთის პატივისცემა და ერთმანეთის აზრებს პატივი უნდა ვცეთ. ეს არის ევროპული აზროვნება. თავარი უნდა იყოს ქართველი კანონმორჩილი, პატივი უნდა ცეს ერთმანეთს, განსხვავებულ აზრს უნდა სცენ პატივი და ასე შემდეგ. აი ეს სანამ არ ექნება, ამ ერს ეს ერი ცნობიერებით ევროპელებად ვერ ჩაითვლებიან და იმიტომაც ვერ ვითარდება ეს ქვეყანა. აი ამის თქმა მინდოდა ძვირფასო მსმენელებო, იმედია მიმიხვდით რისი თქმაც მინდოდა. სანამ დავასრულებ და გეტყვით, რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე, კარგად ბრძანდებოდეთ.